მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, უფრო სწორად ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ასეთ საკითხებზე, ასეთ თემაზე. სასიხარულო ამბავი, სიტუაცია, რომელიც სულ მალე შემოვა თქვენ ცხოვრებაში. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Ხუთ პოზიციად და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის სალვადორ დალის ტაროს, როგორ ხედავს თქვენს ახლო მომავალს, რა სასიხარულო ამბავი შემოარღვევს თქვენს ცხოვრებას. სასიხარულო ამბავი, სიტუაცია, რომელიც სულ მალე შემოვა თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ, შევეკითხოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ ტარო ეხლა? თქვენ. მეორე, რას ისურვებდით? მესამე, რას არ ელოდებით და რა მოხდება? ესე იგი, რას არ ელოდებით და პირიქით ის მოხდება, რასაც არ ელოდებით. მეოთხე, რასაც ელოდებით და რა არ მოხდება. მეხუთე, სასიხარულო ამბავი, სიტუაცია, რომელიც სულ მალე შემოვა თქვენ ცხოვრებაში. ეს უკვე სათაურია ჩვენი ამ საუბრის, ამ ვიდეოსი. Sigi პირველი, თქვენ როგორ ხედავთ ტარო ეხლა? Როგორ ხედავთ თქვენ ტარო ეხლა? Ვნახოთ, შევხედოთ. Როგორ ხედავთ ტარო ეხლა? თქვენ ხართ ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ. თქვენს მანიპულირებას ახდენს ვიღაც. Და ეს უნდა გააცნობიეროთ თქვენ და ნუაძლევთ თავს, ნუაძლევთ ნურავის უფლებას, რომ თქვენი ენერგიები გამოიყენონ, რომ თქვენი მანიპულირება მოახდინონ. აბა ვნახოთ, აქვე შევეკითხოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს მანიპულაცია. ეს პიროვნება, რომელიც თქვენს მანიპულაციას ახდენს, თვითონ ბედნიერდება. თვითონ ბედნიერდება ამ ურთიერთობით. Სამაგიეროდ თქვენ ხართ გამოფიტული და აი როგორ გითხრათ, საკუთარი აზროვნება რომ არ გაგაჩნიათ. აქ ჩანს რომელიღაცა პიროვნება, ძალიან ისე შეყვარებული, შეიძლება ითქვას აი დემონური სიყვარული ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. თქვენ არ ხართ თავისუფალი. თქვენ იმყოფებით, თქვენ გაქვთ მიჯაჭულობა აი ამ გზნობის მიმართ. ეს არის ტიპიური დემონური სიყვარული. Da, იცით რა არის, ეხლა გაქვთ ეს პერიოდი, რომ თქვენ შეპყრობილი ხართ ამ გზნობით. Გავა პერიოდი, გავა რაღაცა დრო და მე შეიძლება გაგიკვირდეთ, რომ უი, ოდესღაც ესე გიყვარდათ ვიღაც. Შეიძლება ესეც მოხდეს. Უბრალოდ დღეს ხართ შეპყრობილი აი ამ გზნობით. Ელოდეთ რაღაც ამბებს. Რაღაც ამბავი მოდის. Ახალი ამბავი თქვენთვის. Მაგრამ შეიძლება ყურადღება არც მიაქციოთ ამ ახალ ამბავს. ყოველ შემთხვევაში თქვენთვის მნიშვნელოვანი ამბავი იქნება ეს. თქვენ გაქვთ შანსი, რომ დააღწიოთ თავი ამ თქვენს მიჯაჭვულობას. მთავარია მონდომება. მეორე, რას ისურვებდით? რას ისურვებდით? Ალბათ იცით რა არის, ისურვებდით, რომ უფრო კარგ ბედნიერ სიტუაციაში ცხოვრობდეთ. უფრო კარგ ბედნიერ ადგილას ცხოვრობდეთ. თქვენი ფიქრები, თქვენი განწყობა. ცდილობთ, რომ შეინარჩუნოთ სიმშვიდე. აი ამ ცდილობას კი ცოტა არ იყოს ძნელად ავავთ თავს, მაგრამ სხვა რა გზაა. Თქვენ მიდიხართ სხვა სიტუაციის, სხვა უფრო მშვიდი და ბედნიერი სიტუაციის საძებნელად.
შეიძლება ითქვას, რომ ტოვებთ რაღაც ისეთ ადგილს, რომელმაც თქვენგან წაიღო საკმაოდ დიდი ენერგია. Თქვენ ჩანხართ უკვე ძალიან დაღლილი, გამოფიტული. Და ვნახოთ აბა აქვე როგორ ჩანხართ. Ესე იგი, თქვენი გზა. Აქ შემიძლია დავუსვათ ის შეკითხვა. Თქვენი გზა, ძალიან პრინციპული გზა. Ძალიან პრინციპულად გაქვთ არჩეული გზა თქვენი სვლისა. Და ამ გზას არ გეხართ და მიყვებით აი ამ გზას. Სადმე გიყვანთ ეს გზა? Სადმე გიყვანთ ეს გზა? Სადმე გიყვანთ ეს გზა? Იცით რა არის, მინდა გითხრათ რომ თქვენ რომ გონიათ რომ ეს გზა მიგიყვანთ რაღაც ბედნიერებას ეწევით აი ამ გზით, არ ვიქნები მართალი, იმიტომ რომ აქ ბედნიერება კი არა, პირიქით ჩანს უფრო მეტი ხაფანგი. ეს ისეთი სიტუაცია, რომ ერთ უბედურებას ადამიანი გაიქცევა და მეორე ბედნიერებას, რომ ვითომ რო გონია, რომ თავში აფარებს. რაღაც არასწორი გზით მიდიხართ, იცით? თქვენი არჩეული აი ამ ბედის ვარიანტი, ერთ-ერთი ვარიანტი ძალიან არასწორად გაქვთ არჩეული. ეს არ არის თქვენი გზა. მესამე. მაგრამ ვინაიდან ეს ხდება, ესე იგი თქვენი სულიერი განვითარებისთვის ესეა საჭირო. მესამე. რას არ ელოდებით და რა მოხდება? რასაც არ ელოდებით. თქვენ არ ელოდებით ადამიანისგან ღალატს, ზურგის შექცევას. და შეიძლება სამწუხაროდ ეს მოხდეს. ღალატი და ზურგის შექცევა. ეს რასაც არ ელოდებით. აბა ნახოთ, რასაც ელოდებით და რა არ მოხდება. მეოთხე. რასაც ელოდებით და რაც არ მოხდება. თქვენ ელოდებით უფრო კარგ შედეგს, რომ ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. ნახოთ. იცით რა არის ეს სიტუაცია, აბა როგორ უნდა იყოს ისე, როგორც თქვენ გინდათ, როცა საფუძველი არ არის ისეთი ჯანმრთელი. აი წარმოიდგინეთ, როგორც მცენარეს რომ ფესვები ქონდეს მომპალი. როგორი ნაყოფი ექნება მცენარეს? როგორი გაიზდება მისი ყლორტები, მისი ფოთლები? როგორ გონია თქვენ, როგორი გაიზდება? ამიტომ აქ არის ესეთი სიტუაცია. საფუძველი არ აქვს აი ამ რაღაცა თქვენს ჩანაფიქრს, რომ ამან გამოიღოს ნაყოფი. ნახოთ, ესე იგი, ეს არის მეოთხე, რასაც თქვენ ელოდებით და რაც არ მოხდება. რას ელოდებით თქვენ? თქვენ ელოდებით, რომ თქვენი პარტნიორი მიგიღებთ, კარებს გაგიღებთ, გულში ჩაგიხუტებთ, თუმცა იყო კონფლიქტი, შეიძლება სულაც არ მოქცეულიყო ასე და უშვათ, მაგრამ თქვენ მაინც დარწმუნებული ხართ, რომ ის მიგიღებთ და გულში ჩაგიკრავთ. და ვნახოთ აბა როგორ შეგხვდება სინამდვილეში. როგორ შეგხვდება სინამდვილეში. აქ არის ემოციური გარღვევა, პიროვნება, რომელიც ძალიან ცივად ჩანს. აქ ჩანს ხმლების მეფე. პიროვნება, რომელიც ცივად ჩანს. და შეიძლება ითქვას ზურგში მახვილის ჩაცემით გემოქრებად კი არა და აი ყოველ შემთხვევაში არანაკლები აზრები აქვს მას თავში. აქ სურვილი და ნება არის ძალიან შებოჭილი, შებორკილი. ფაქტიურად ვერ გაფრინდება თქვენი ნება. ასეთი სურვილით თქვენ შორს ვერ გაფრინდებით, გესმით? ასეთი სურვილით, იმიტომ რომ თქვენ ხვდებათ ბარიერი წინ. ძალიან სერიოზული ბარიერი და სერიოზული წინააღმდეგობა. ნახოთ, რას მოგიტანთ ეს წინააღმდეგობა თქვენ. თქვენ გაქვთ საქმე პიროვნებასთან, რომელსაც მხოლოდ ერთი რამე უტრიალებს თავში. მატერიალური კეთილდღეობა. მატერიალური კეთილდღეობა და საკუთარი ეგოიზმი. სულ საკუთარ თავზე რო ფიქროს, მე. რომ თვითონ იყოს კარგად მხოლოდ.
Sva mas araperi ara interesebs. Mehute. Mehute. Ეს არის სასიხარულო ამბავი, სიტუაცია, რომელიც სულ მალე შემოვა თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ, სასიხარულო ამბავი, რომელიც სულ მალე შემოვა თქვენ ცხოვრებაში. Რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. Სწორედ ამაზეა ნათქვამი. Არგანი დაკავშირებულია სულიერებასთან, ემოციებთან. Ეს არის გასაჯანსაღებელი სიტუაცია, რომელიც საჭიროებს გაჯანსაღებას, გასუფთავებას ნეგატიური ენერგიებისაგან. Ფაქტიურად ამ არგანს ალქიმიასაც ეძახიან. Საჭიროა წამლობა, კურნალობა ამ სიტუაციის. Ნახოთ, როგორ მოხდება განკურნება ამ სიტუაციის. Ღვთის შეწენით ყველაფერი კარგად იქნება. Ზურგით მოდგეხართ ტაძართან. Ღვთისმშობლით ყველაფერი კარგად იქნება და მოусმინეთ ინტუიციის ხმას, ურადღება. Დაუგდეთ ინტუიციას. Აქ გამოჩნდება მესამე ადამიანი. Ან შეიძლება სამყარო, სამყაროდან მოდის რაღაც ინტუიციური ხმა, მინიშნებები, რომელიც თქვენ კარ ნახობთ. Ასე მოიქცეთ, ისე არ მოიქცეთ, ისე არ მოიქცეთ, ასე მოიქცეთ, გესმით? Აი ამას მიაქციეთ ყურადღება. Შეიძლება მინიშნებები იყოს, ან შეიძლება პიროვნება ან სიტუაცია გამოგიგზავნოთ სამყარომ, რომელიც ნათლად მიგანიშნებთ აი იმ თქვენს ნაბიჯებს, რა ნაბიჯებს უნდა გადადგათ ამ სიტუაციაში, იმისათვის, რომ სასიხარულო ამბავმა ან სიტუაციამ მალე შემოაღწიოს თქვენ ცხოვრებაში. Და ვნახოთ კონკრეტულად, როგორ ხედავს იმ ამბავს, რამაც მალე უნდა შემოაღწიოს თქვენ ცხოვრებაში. Принципში აქ ჩანს ესეთი რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები არის სწრაფი ბედნიერება, სწრაფი წარმატება. ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის, ბრძოლა თავისუფლებისთვის, ბრძოლა საკუთარი ინტერესების გასატარებლად და გამარჯვებისთვის. თქვენ ალბათ სავარაუდოდ ეს სამყაროს მიერ ენერგიები დაგეხმარებათ თქვენი სულიერი მისიის განვითარებაში. რვიანი კვერთხები, რომლებიც საჭიროებენ განვითარებას. Თუ თქვენ ზურგს შეაქცევთ, ან თუ თქვენ გაგიპარებათ ეს მომენტი, შეიძლება უკან დაიხიოს აი ამ წარმატებამ. Რას მოგიტანთ ეს წარმატება? Ნახოთ. ეს არის ურთიერთობა. Ცოტა არ იყოს აღსადგენი ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს რეაბილიტაციას. თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი. გართმევთ დიდ ენერგიას. ძალიან დიდ ენერგიას. Და იცით რა არის. ეს ენერგია მიდის მისკენ, ვიზედაც ფიქრობთ. ვიზედაც ფიქრობთ, ეს არის აქსიომა და მე ხშირად მითქვამს ეს, რომ ვიზედაც ფიქრობთ ან რაზედაც ფიქრობთ, ის იკვებება თქვენი ენერგიით. გაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს. ღვთისმადლი. ღვთისმადლი გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში. Ანუ სულ მალე რაც შემოვა თქვენ ცხოვრებაში, ეს არის ღვთისმადლი. Რაღაც საჩუქარს გიმზადებთ სამყარო. საჩუქარს გიმზადებთ სამყარო, სერიოზულ საჩუქარს. Მაგრამ ეს იქნება ერთჯერადი საჩუქარი. დიდი საჩუქარი. დიდი კმაყოფილება ჩანს თქვენი. ალბათ თქვენს კმაყოფილებას როგორ ხედავს და თქვენს ბედნიერებას. Საჩუქარი, რომელიც საჭიროებს დასტაბილურებას თქვენი მხრიდან და ჰარმონიზაციას. ეს თქვენ უნდა გადააქციოთ, სტაბილურ ფორმაში უნდა გადაიყვანოთ. აი ეს წარმატება, სამყაროს მიერი საჩუქარი. თქვენზეა ბევრი რამე დამოკიდებული. თქვენი სურვილი და თქვენი მიზანდასახული ნაბიჯების გადადგმა.
მოგესწრებათ აგერ სამ რა ქვია სამყაროს საჩუქარიც და ვნახოთ აბა აი ეს ორივე ერთად თქვენი ენერგიულობა თქვენი მისწრაფება და სამყაროს მიერ ეს მადლიც რა შედეგს გამოიღებს გამარჯვება გამარჯვება თუმცა ეს იქნება ემოციური გარღვევაც და ეს იქნება ტკივილიანი ეცით როგორი რაღაცა ეს ისეთი გამარჯვება იქნება რომ თან რომ ადამიანს აი ვიღაცა რო დაზარალდება აი რაღაც აი ისეთი გამარჯვება იქნება თქვენ შეიძლება გამოიმარჯვოთ მიაღწიოთ რაღაც დონეზე გამარჯვებას მაგრამ ვიღაცის ხარჯზე ვიღაცის ხარჯზე აბა ნახოთ რამდენად გაგახარებს თქვენი სიტუაცია ძალიან ძალიან შორს მიყვარ კარც так რატომ ხართ ესე განწყობილი ძალიან ეგოისტ ადამიანზე ვსაუბრობ ძალიან საკუთარ თავზე ფიქრობს ხოლოდ ეს კარგს არაფერს არ მოგიტანთ ჩემო კარგო დაფიქრდით დაფიქრდით სანამ რაღაცას რაღაც საქმეს მიაწვევით ასე ვთქვათ უნდა გერგებოდეთ თქვენ ეს საქმე უნდა თქვენი იყოს მოკლედ ეს ძალიან გაგვიგრძელდება ამაზე საუბარი ასეთი ინფორმაცია მოვიდა მოკლედ და კონკრეტულად თქვენზე. ეს და ვისაუბრეთ ჩვენ ასე თემაზე. სასიხარულო ამბავი სიტუაცია, რომელიც სულ მალე შემოვა თქვენ ცხოვრებაში. შემოვა თქვენ ცხოვრებაში სასიხარულო ამბავი. უფრო სწორად, თვითონ კი ამაკი არ შემოდის. არამედ თქვენ დაიყენებთ. აი ამ რაღაცა სასიხარულო ამბავს. თქვენვე დაიყენებთ. გერგებათ, არ გერგებათ, მოკლედ თქვენი დიდი აქტივობით შეძლებთ, რომ აი ეს დიდი რაღაცა სასიხარულო ამბავი შემოვიდეს, სასიხარულო სიტუაცია დადგეს თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ, როგორ ხედავ სამყარო, რამდენად თქვენია აი ეს სიტუაცია, როგორ ხედავ სამყარო ამას. რამდენად თქვენია ეს სიტუაცია. Ამდენად თქვენ გეკუთვნით. არ გაჩვენებთ უბრალოდ დავასახელებ მე-13 არკანი. Და ვინც იცის ის მიხვდება კიდევაც, რასაც ნიშნავს ეს. ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში და უბრალოდ ძალიან ფრთხილად იყავით, მინდა გაგაფრთხილოთ. ეს არის ერთგვარი გამოწვევა თქვენთვის სამყაროდან. როგორ ჩააბარებთ თქვენ ამ გამოცდას? აი ამ დიდ წარმატების ფონზე, რომელიც, ასე ვთქვათ, თქვენი დიდი აქტივობით იქნა შემოსული თქვენ ცხოვრებაში. როგორ ჩააბარებთ თქვენ ამ გამოწვევას სამყაროდან? მოკლედ, ეს იყო ტაროს გაშლა. ერთგვარი გაფრთხილება თქვენთვის. ვიღაცაზე ხლა რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. რამდენადაც ეს იყო საჯარო გაშლა და მიიღეთ ეს გაშლა როგორც თქვენთვის გაფრთხილება, მინიშნება, რომ რაღაცა სიტუაციაში უფრო მეტი გონიერება და მეტი სიფრთხილე გამოიჩინოთ. ვიქნებით ეგოისტები, ვიფიქრებთ მარტო საკუთარ თავზე. ვიფიქრეთ სხვებზედაც. ყველას უნდა ბედნიერება, ყველას უნდა რომ იყოს ბედნიერი. აი ასე მიუდეგით საკითხს. თქვენ ხო გინდათ? სხვასაც უნდა. Ну იქნებით დასრებაზე, ხო? Ну იქნებით დასრებაზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, რომ ტაროს გადაუხადოთ მადლიერება ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ტაროსთვის არის აუცილებელი, რა თქმა უნდა, ამ ინფორმაციის გაღების სანაცვლოდ. ჩემთვის როგორც სამოტივაციოთ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის თითოეული თქვენი დალაიქება და მოწონება როგორც წინსვლა არხის წინსვლისთვის რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა შეგიძლიათ დამირეკოთ დამიმეჭიროთ დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით თქვენ დასვათ შეკითხვებს უშუალოდ ტაროსთან და მე თქვენი მონამორჩილი ტაროლოგი მოგაწოდებთ ამ ინფორმაციასთან და განახებთ ვიდეოს ზარის საშუალებით მოხდება აი ეს ჩართვა
რომელიმე აპლიკაციაში. Online-ში. Ასეთნაირად ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა დასასრულს მივახლოვდა. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ოფნა, ღვთისმფარველობა ქონოდეთ და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. Მომავალ შეხვედრამდე.